დღეს ნიშნავს 14 აპრილი თქვენთვის? 14 აპრილი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღია ქართულ კალენდარში, იმიტომ რომ ჩვენი დედა ენის, რომელიც მართლაც მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ენაა, დედა ენის დღეა ჩვენი. 14 აპრილი 1978 წლის კვლავ პარლამენტთან ქართველი ახალგაზრდები უპირისპირებდებოდნენ საბჭოთა კავშირის მიერ მიღებულ კანონს, რომელიც პირდაპირ ემსახურებოდა ჩვენი ენის გაუქმებას და რუსიფიკაციას. მე ხშირად ვლაპარაკობ რუსულად, იმიტომ რომ ბავშვობიდან ანუ მეორე ენა იყო ესე რომ ვთქვათ, მაგრამ არა იმიტომ რომ რუსი ვარ რაღაცა, უბრალოდ ვიცი ეს ენა და ბავშვობიდან ჩაულებრად ვლაპარაკობდი. ანუ ოჯახის წევრი იყო რუსი თუ რა, რატო? ბებია მყავს ბელორუსი და აი მაგიდან გამომდინარე. როცა რაღაცას გეკითხებიან ქუჩაში რუსულად, არ პასუხობთ რუსულად, იმის მიუხედავად რომ კარგად იცით რუსული? ანუ პასუხობ რუსულად, მაგრამ ალბათ უმჯობესია რომ მეც ინგლისურად ვესაუბრო, როცა რაღაცას კითხავენ რუსულად. თევანდლობიდან გამომდინარე, ალბათ რუსული, ყველაფერი რუსული დაკავშირებულია ტრის და ოკუპანტის ენასთან და ანუ ეგ ძალიან იგრძნობა. ანუ ფიქრობთ რომ ჩვენი დამოკიდებულებებით მათ არ ვაგრძნობინებთ საჭიროებას რომ ისწავლონ ქართული ენა, იმიტომ რომ ძალიან ხშირია შემთხვევა როცა ხანგრძლივად ცხოვრობენ საქართველოში, მაგრამ არ ისწავლობენ ქართულ ენას. მარტო გამარჯობით ან მადლობით შეგვეწერებით. იმიტომ არ უპასუხო რუსულად, რომ არ იგრძნონ ის რომ დაუშვათ მათ მიმართ კეთილგანწყობილი, იმიტომ რომ საერთოდ არ რუსების გაწყობილი ჩვენი ისტორიული წარსულიდან გამომდინარე და თუნდაც რეალობაში რეალობიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თუნდაც ჩემს ქალაქში, ჩემს შობილურ ქალაქში ბათუმში რომ ვუყურებ, რომ უკვე ქართულ ენოვანი ადამიანები ძალიან ცოტაა და მიხარია ქართულს როცა ვხედავ და არა რუსს, აი ეგ უკვე დისკომფორტია ჩემთვის, ამიტომ ვცდილობ ყველანაირად რომ გავუფრთხილდი აი ამ ჩემ ქართულ რაღაც ნაციონალურ იდენტობას და უპასუხო ქართულად და ვაგრძნობინო რომ უნდა იყოს და იცოდეს მაინც ქართული, როცა ჩემ ქვეყანაში ჩამოვიდეს. აი როგორ უნდა მოვიქცეთ ჩვენ რომ მათ დაინახონ ამის საჭიროება რომ ისწავლონ ქართული ენა, ანუ სახელმწიფო ენა და მათ შორის ბარებიც გვაქვს ჩვენ უკვე ქალაქში, კაფეები, ცალკე, რომელთაც სადაც ქართულზე ვერ მოგემსახურებიან, არავინ არ ხავთ ქართულენოვანი ადამიანები. მე ვყოფილვარ რესტორნებში, თუნდაც სადაც მენიუ მაგალითად მხოლოდ ინგლისურ და რუსულ ენაზეა. საერთოდ არ ვეთანხმები ამას, მართალია ტურიზმი საჭიროა და აუცილებელია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ეკონომიკური განვითარებისთვის, თუმცა აი ეს ქართული რაღაც აუცილებლად შესაძლებელია რა. უბრალოდ ვფიქრობ რომ ნებისმიერი რუსი ადამიანი როცა ჩამოდის აქ, უნდა იცოდეს ვალდებულია იცოდეს ქართული და მეცხოვრეს ქართულად. არ ორვალდებული გავცე რუსულად პასუხი, თუ ვიცოდე, გინ არ ვიცოდე. აი თქო როგორ იქცევთ, როცა ქუჩაში გაჩერებენ და გეკითხებიან რაღაცას რუსულად. აი როგორია თქვენი რეაქცია და პასუხი? არც ისეთი კარგი რეაქცია მაქვს. მეორე რიგში პასუხობ ქართულად. და ხშირ შემთხვევაში ხვდები რომ ჩვენი ურად ესმის ქართული და ზოგი პრინციპულად არ მესაუბრება თუნდაც ინგლისურად ან ქართულად და მესაუბრება რუსულად და უნდა რომ მეც რუსულად უპასუხო, მაგრამ პასუხობენ ინგლისურად ან ქართულად და საერთოდ არ უპასუხო და ვარიდებ თავს. ყოველთვის ყოველ რუსული სიტყვის გაგონებაზე გახსენდება აფხაზეთი, გახსენდება რუსეთი, გახსენდება ცივი და მძიმე დღეები გორში და რა ვიცი და ის წამებები და ეს ყველაფერი ცივი გახსენდება და ესა რა მეტი არაფერი აქვს. თქვენ პასუხობთ ამ ადამიანებს რუსულადვე, როცა რუსულად გეკითხებიან რამეს? ახლა აგრესიულად არ პასუხობ მაინც რაღაც თუ რამე კი პასუხობთ. მინდა რომ აღშევინჩინო. ჩემი აზრით მაინც სადღაც ჩვენ უნდა ვცდილობდეთ რომ აი ჩამოსულია დამსვენებელია თუ როგორაც არის მოსული, მას თავისთავად მოეცეთ ისე როგორც ყველა ადამიანს უნდა მოეცეთ, მაგრამ უნდა გრძნობდნენ ისინი იმასაც რომ ჩვენ ძალიან კივად წინააღმდეგი ვარ იმისი რომ არ ჩამოსულმა ადამიანმა თუნდაც ელემენტარული აი მისამებო მოკითხვის დონეზე არ შეისწავლოს ჩვენი ენა და არ გამოხატოს ამ მხრივ ჩვენი ქვეყნისა და კულტურისა ასევე ჩვენი ერის მიმართ დაფასება და პატივისცემა. მე მინდა რომ ცოტა უფრო მეტად შეიგნონ ეს და უფრო სინდისიერად მოეკიდონ, იმიტომ რომ ეს მათი სურვილით მოხდა მათი აქ ჩამოსვლა და ეს ელემენტარული რაღაც პატივისცემის დონეზე თუ გამოხატავენ, მე ვფიქრობ რომ ეს სავალდებულოც კი არის. მე ესე ვფიქრობ. აი მაგათ თქვენ როცა გისვამენ კითხვას კიბე ქუჩაში რუსულად, არ პასუხობთ ფათ რუსულ ენაზე? აი როგორ იქცევით თქვენ მაგალითად?
არა პასუხობს იმასე ვითხრათ და არა მარტო რუსულად, იმიტომ რომ არა მარტო რუსულენოვანებიც ტურისტები არიან, უბრალოდ რაღაც სხვა. რატომ უნდა ვუპასუხოთ მათ რუსულ ენაზე, რომც ვიცოდეთ რუსული? ან რატომ შეიძლება ეს იყოს ძორი? მართალი ხარ, თქვით რაღაც უბრალოდ აი მე თვითონ ვარ მიჩვეული, თუნდაც ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, აი არ ვიცი სხვა უცხოენებიცვის და უბრალოდ შეჩვეული ვარ ალბათ, რომ როგორც კი რაღაც მეკითხებენ, იმიტომ რომ მე თვითონაც ხშირად ვიყავი ტურისტი და მე თვითონაც პასუხობენ რომ მაგვალიანებენ, თუმცა გეთახვებთ იმაში, რომ უფრო ალბათ ჩვენ ყველა დავდგებით ერთად და არ უპასუხებთ, ისინი მიხვდებიან, რომ საავადებულოც კი არის თუნდაც ელემენტარული საკომუნიკაციო დონეზე ამ ომის შესწავლა. უნდა იყოს რა განსხვავება თქვა ამ შემთხვევაში ინგლისურსა და რუსულს შორის, იმიტომ რომ ინგლისური საერთაშორისო ენაა და ანუ იმის აქცენტირება, რომ რუსეთი ოკუპანტია და ჩვენ ახლაც ვართ ოკუპაციის რეჟიმში. ძალიან დიდი განსხვავება ინგლისურსა და რუსულს შორის, იმიტომ რომ რუსეთი იყო, არის და ალბათ იქნება კიდევაც ყოველთვის ოკუპანტი და მინდა გითხრათ, რომ ეს მარტო საქართველოსთვის და უკრაინისთვის არ არის. ეს გეკითხებიან რუსულად, თქვენ პასუხობთ რუსულ ენაზე? რატომ პასუხობთ? რატომ არის ეს ძორი? ის ასტომარია ქვეყანაში. და მის ენაზე ხო უნდა უთხრა? ხო, გეთ უკვე აქ ცხოვრობს, ხო? არ უნდა გაუჩნდეს მას იმის საჭიროება, რომ ისწავლოს ქართული ენა? უნდა ისწავლოს, ბოლოს там სახმარი, ესე იგი, სალაპარაკო ენა უნდა ისწოდეს. კომუნიკაციაში უნდა შევიდეს ქართველთან. როგორც რაღაც გეკითხებიან თქვა ქუჩაში რუსულად, როგორ იქცევი? თქვენ როგორ პასუხობთ? სოლეს მართლა არ ვიცი, ინტერესიც არ მაქვს მეც რომ ისწავლო რუსული, მაგრამ თუ რაღაცას მეკითხებიან ინგლისურად. სიმართლე გითხარ, მე ცოტა აგრესიული განწყობით ვარ, მაგრამ ამ აგრესიას არ გამოხატავ, რადგან რავი აგრესიით არაფერი არ იცვლება და რავი ფიქრობ, რომ იქნება ის მომენტი, როდესაც მივხვდები რა საბოლოოდ და რავი ცოტა ხელს მაინც შეუშლით, რა ისეთ პირობას მაინც შეუქმნით, რომ ანუ არესი ამონოთ, ანუ საერთოდ ძალადობა არ ცხობი ამ ეგეთებს გავსი. როგორც არ უნდა შეუკნა ეს პირობა, რომ მას უნდოდეს საერთ ცხოვრება. ესაც აძლევ იმის უფლებას, რომ შენს ქვეყანაში აწარმოოს ბიზნეს, ამ ეგ კარგია. არის ესე იგი მუშაობა. მე შეიძლება რაღაც ბიზნესი გააკეთო, მაგრამ თუ ხარ ფრაინელი ან რუსი და გინდა მხოლოდ ინგლისურად და რუსულად, ესე არ უნდა ხდებოდეს, რა უნდა აუცილებლად უნდა იყოს ქართული, რახან საქართველოსში. თქვენ დაკვირვებით, რეაგირებს ეფექტურად ხელისუფლება ამ სახის დარღვევებზე? რატომ არ რეაგირებს თქვენი აზრით? მთავარი არის რაღაც ბიუჯეტში შევიდეს ალბათ. მე აქციაში რომ მე ვიყავი, მაშინ ახალგაზრდა ბიჭი რა როიწია, დაზე სკოლის მოსწავლე რა, და მშობელთან ერთად ვიყავი იქა. ჩემი ძმა პატარა იყო მაგალითად, ბაჭებს კისერში ყავდა საჯენი და ისა ურა დაიძახა და ვიღაცა გასმავს, რა ურა არა ბიძია, ვაშა დაიძახე უთხრა. ვაშა დიდი აქცია, სამომავლოდ შევარდანზე ჩამოვიდა, ვაშის რაღაც მეშინა და დააბრუნეს უკან. კიდევ რა გახსოვთ ამ აქციაზე, რა ხდებოდა? ო, ბევრი ხალხი იყო ძალიან, ხო ესე ვაშა ჩუბი და აყალმაღალი არ ყოფილა დღეს როა. აი მოთხოვნები რა იყო ამ აქციაზე, რა ჟღერდებოდა, ვინ გამოვიდა სიტყვით? ქართულ ენა არ გაეუქმებია. ასე დისაფხეს მე მხედავდი, მაგრამ ნუ ენა წარმეული იქნებოდა. ქართული ენა აღარ იარსებებდა. ეტანა ჩვენ ქართული ენა გადაარჩინეს. მარტო ქართული ენასთან ბევრი ამია დამოკიდებული, ხო? და ენა თუ არ გვექნებოდა, მამული ენა სარწმუნოება, ხო? და თუ არ გვექნებოდა, რა გვექნებოდა მაშინ? რუსულ ენაზე არ უნდა ვისაუბროთ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის 20% აქვს საპროტესტოებული და რუსეთი ოკუპანტია. ან თქვენ არ ელაპარაკებით არასდროს რუსებს რუსულად? არა, იმიტომ რომ რუსული ენაც არ ვიცი. რომ მიცოდეთ არ დაელაპარაკებით? და მას სწავლობენ თქვენ დაკვირვებით ასე რუსები, ვინც აქ ხანძდება ცხოვრობს საქართველოში, ქართულ ენას? იმიტომ რომ ეციან ყველგან გაუვარდა. ან რას გულისხმობთ? იმიტომ რომ ანუ სადაც ისაუბრებიან ალბათ პასუხობენ რუსულად და იმიტომ. თუ არ იცის ინგლისური, ბევრჯერ ყოფილა ისეთ შემთხვევა, რომ დამიიგნორებია რა პირდაპირ. საქართველოში რადგან ჩამოდის, უმჯობესია რომ თვითონაც იცოდეს ელემენტარული ქართული რა, რომ რაღაცა გაიგოს. იციან? უმრავლესობა მარა. ასეთები ვინც არიან, საბუდამოდ რომ ჩამოვიდნენ, იგენი უნდა ვაიძულოთ, რომ ისწავლონ ქართული. უფრო მეტი უცხოური ენა მესმის ჩემს ქალაქში, ვიდრე ჩვენი ენა და რაღაც დისკომფორტს მიგვრის ვეპირებდა. როცა რაღაცას გეკითხებიან რუსულ ენაზე, თქვენ როგორ პასუხობთ მათ? მე არც ვიცი ძალიან კარგად და არც უნდა ანობ ამას, ასე რომ სულულით არ მიჩნდება, რომ გავცე პასუხი.
Adasholis, am dges tavisopra sheileba itkvas, rom kartvelma erma udidesi gvirova chaidina. Oresas udides sopriosh ert-erti gamorcheuli tavisi sinamazit, tavisi tu sheileba itkvas istoriit da ragats gansakutrebuli ena gadarchina. Ეს რომ არ ყოფილიყო, არავინ არ იცის როგორ წარიმართებოდა სიტუაცია. ეს იყო პირველი ბრძოლა საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ. მართალია, მანამდეც იყო ბრძოლა, მაგრამ ასეთი გამოკვეთილი, ასეთი ერთსულოვანი, როდესაც ყველა ერთ მუშტად იყო შეკრული, ეს იყო ერთ-ერთი პირველი ბოლშევიკური გოპოკრობის, თუ შეიძლება ითქვას, პერიოდი. ამ დღეს ქართულმა ერმა გადაარჩინა საკუთარი ენა, ამ დღეს ქართულმა ერმა სოფლიოს დაუმტკიცა, რომ ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული თავისუფლების მოყვარი ერი და ამ თავისუფლების მოყვარას მოყვარულობაში, ამ დემოკრატიული სულისკვეთების განვითარებაში ქართულ ენას უდიდესი წვლილი მიუძღვნა. მე წერში მოთხოვნა იყო ერთი მეტად თუ შეიძლება ითქვას იმპერიული და ძალიან სახიფათო და დამღუპველი ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ეროვნულობის მომავლობის მომავლისადმი. რომ კონსტიტუციაში უნდა ჩაწერილიყო ერთადერთი ენად, სახელმწიფო ენად ყველა იმპერიაში შემავალი რესპუბლიკების მხრიდან რუსული ენა. ხო, რაც შეეხება სხვა ენებს, მათ შორის ქართული ენა, სომხური ენა იქნებოდა თუ სხვა რომელიმე მოკავშირე რესპუბლიკის ენა, ის უნდა ყოფილიყო ჩვეულებრივი ენა, ჩვეულებრივი სანაპარაკო, ამ შემთხვევაში უკვე უმცირესობის ენა. მათ შორის ჩვენს კონსტიტუციაშიც არის ჩაწერილი უმცირესობების შესახებ, სადაც უმცირესობებს აქვს უფლება თავისუფლად გამოიყენოს მისი ენა, მაგრამ ამასთანავე მათ უნდა იცოდნენ სახელმწიფო ენა. და 14 აპრილს ქოთაშურის, აი ეს აი ზუსტად ასეთი სტილი უნდა ყოფილიყო, ასეთი ჩანაფიქრი ჰქონდა იმპერიამ, რომ სახელმწიფო ენა იქნებოდა ერთადერთი რუსული ენა, ხოლო დანარჩენი ენები იქნებოდა ჩვეულებრივი უმცირესობათა ენა. არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა, რომ სახელმწიფო ისტორიული სახელმწიფო იყო მრავალ საუკუნოვანი ისტორიით და ამ საუკუნეების განმავლობაში ცოტა ქართველმა ენამ, ქართულმა ენამ გადაარჩინა საქართველო. ძალიან ბევრი რუსებია შემოსული, რომელიც წარმოდგენა რა ქვია ქართულ ენაზე და ისე გელაპარაკებია შენ ფაქტურად რუსულ ენაზე და შენ სიძულ ვიციცის რუსული, ის საუბრობს, პასუხობს რუსულ ენაზე. ეს არის ერი შეურაცხყოფა, მაგრამ აქ მეორე ამბავიც არის თაობამ, მომავალმა თაობამ, ახალგაზრდა თაობა რუსული ფაქტურად არ იცის. ძალიან ბევრმა არ იცის რუსული. რუსული იცის ცოტა შუა გაზდა და მოხუცმა ასაკოვანმა ხალხმა, ბათუმში მითუმეტეს. მაგრამ ასეთი შემოსევა ამ სიტყვის სრულდაპირდაპირ თუ შეიძლება ითქვას, ყოველგვარი იმის გარეშე, ესე იგი ყოველგვარი რაღაც კანონიერების გარეშე მოდიან ფაქტურად, თანაც აქ მკვიდრდებიან და ეს არის ძალიან სახიფათო მომავლისათვის. ფაქტურად რუსული ენის წინააღმდეგ მოხდა იმ პერიოდში ეს ბრძოლა. აი 18-14 აპრილი, რატომ არის ჩვენში ენის დღე, ქართული ერის გადარჩენის დღე? იმიტომ რომ ეს ყველაფერი მოხდა სწორედ რუსული ენის წინააღმდეგ. იმიტომ რომ რუსული ენა ყოფილიყო ერთადერთი ენა და ჩვენი ენა და სხვა ენები ფაქტურად უნდა გამკრალიყვნენ. ქართული ენა რომ არ ყოფილიყო და ქართული ერის სიყვარული რომ არ ყოფილიყო, ამ ენისადმი არ იქნებოდა დღეს საქართველო და არც არაფერი არ იქნებოდა. ეს იქნებოდა ჩვეულებრივი ერთ-ერთი ტერიტორია რუსეთის იმპერიის და ასევე საუკუნეების განმავლობაში სხვა დამპყრობლების, ესე იგი, მიერ. საბჭოთა პერიოდში პირველად საბჭოთა ხელისუფლებამ ხალხის ნებას დაყვა და ეს იყო ხალხის ისტორიული გამარჯვების დღე. რამ გამოიწვია ასეთი კონსოლიდაცია ენის გარშემო? ანუ რა ფაქტორი იყო ეს ენა? კონსოლიდაცია გამოიწვია ბევრმა ფაქტორმა და ძირითადად მონატრებული იყო ხალხი აი თავისუფლების იდეას და საკუთარი მეს გამოხატვის იდეას იყო მონატრებული და ეს დღე დაემთხვა ამას. ენა არის ერის უპირველესი მეობის ნიშანი, მეობის უპირველესი ნიშანი. ის ხომ სხვა ფენომენი არ არის, არა? ეს არის ჩვენი იდენტობის მთავარი განსაზღვრება. და როდესაც ამ იდენტობას საფრთხე შეექმნა თუ რაღაც სხვა თვალით შეხედე, ერთი კანონი ვერავითარ საფრთხეს ვერ შეუკვდა, მაგრამ მაინც სხვა თვალით შეხედე, მაშინ გამოვიდა საზოგადოება და მოითხოვა ის, რაც მისი იყო და რაც მისთვის იყო მთავარი. რა საფრთხე დაინახეს მაშინ 78 წელს 14 აპრილს? საფრთხე დავინახეთ ის, რომ
ოფიციალურად სახელმწიფო ენის სტატუსი ილახებოდა, ქართული ენა, ქართული როგორც სახელმწიფო ენის სტატუსი ილახებოდა ერთის, მაგრამ მეორეს მხრივ საზოგადოებამ დაანახა იდეოლოგიის მამებს, რომ მათ რომ ეგონათ ისე არ არის ქვეყანაში საბჭო. ისინი ფიქრობდნენ, რომ უკვე ჩამოყალიბებულია საბჭოთა ხალხი, უკვე არის ახალი ადამიანთა ერთობა და ამ ახალ ადამიანთა ერთობას საფუძვლად რუსული ენა და რუსული კულტურა დაედება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამის იდეალი, ამის საწინააღმდეგო იყო სწორედ 78 წლის მოვლენები, რომლებმაც გვიჩვენა, რომ არც საბჭოთა ხალხია სადმე ჩამოყალიბებული, არც არავის იმედისა, იმე ზარჯერა იმისა, რომ ისე წავა საქმე, როგორც ფიქრობდნენ და აქ კიდევ უახლოეს მომავალში კომუნიზმი არის მოსალოდნელი. კი, სხვა მოვლენები განვითარდა და სხვათაშორის 78 წლის ამბებმა გამოავლინა კი არა, გამოაღვიძა, შეიძლება ითქვას, და ახალ ეტაპზე აიყვანა ეროვნულ განმათავისუფლებელი იდეა ქვეყანაში. რა, როდესაც რიგითი მოქალაქე გაჩერებს და რაღაცას გეკითხება, კულტურის ამბავია, რომ თუ შეგიძლია უპასუხო მას და მისენაზეც თუ შეგიძლია და დააკმაყოფილო მისი კითხვა. მაგრამ აი როდესაც დაწესებულებებში თუ სხვაგან ქართული ენა არ ფუნქციონირებს, ამას უნდა მიხედოს შესაბამისმა ორგანოებმა. არსებობს სახელმწიფო ენის პალატა და სახელმწიფო ენის პალატამ ამაზე უნდა აიმაღლოს ხმა. და რეკომენდაცია ერთია, შესრულება მთავარი ყოველ ნატუტარს რომ იდეა ჰქონდა, ისეთი იდეები ვის ჰქონდა, მაგრამ იმის შესრულება მითხარი და როგორ სრულდება. მეორე პირველ ბაცო, ეს მოსულცაც ხო უნდა რომ ინტეგრაცია განიცადოს ამ ქვეყანაში და ამ ქვეყნის ნაწილად იქცეს, სრულუფლებიანი მოქალაქედ იქცეს. ვერ იქცევა ვერასოდეს სრულუფლებიანი მოქალაქედ, თუ არ ესოდინება ქართული. არავინ უშლის, რომ მის მშობლიურზე საუბრობდეს, არავინ უშლის, რომ მისი კულტურა განავითაროს, მაგრამ პატივისცეს სახელმწიფოს და სახელმწიფოს ენას. ფიქრობთ რომ შეიძლება იყოს სწორედ ქუჩაშიც არ უპასუხოთ მათ რუსულად, თუ აი იმიტომ რომ ეს არის ოკუპანტის ენა? გასაგები არის ქვეყნები სადაც არ უპასუხოთ. აი ბალტიისპირეთში მაგალითად უპასუხებენ, მაგრამ ძალიან არ მოწონს რომ არამათები უჩვენიათ და უშვათ ინგლისურად დაგელაპარაკონ, თუ იციან და თუ იცი ვიდრე რუსულად. და ჩვენ რატომ უნდა ველაპარაკოთ რუსულად? ხო ჩვენ ვართ ოკუპირებული უარეს მდგომარეობაში ვიდრე ბალტიისპირეთი. მაგრამ რაღაც შინაგანი კულტურის ამბავიც არის, რომ თავისუფლებას ვაძლევთ, რომ მათენაზე უპასუხოთ რაღაცა, მაგრამ ეს სულაც არ ნიშნავს იმას, ვიმეორებ, რომ ჩვენ შეგუებული ვართ ამას. არასოდეს არ უნდა შევოდოთ იმას, რომ ჩვენი ენის, როგორც სახელმწიფო ენის ამ წუთში სტატუსი ილახება. ერთია, რომ ქართული ჩვენთვის არის მშობლიური ენა, სხვა თემა და სხვა საქმეა. მეორე არის, რომ ქართული არის სახელმწიფო ენა და ყველა ვალდებულია პატივისცეს ამ სახელმწიფო ენის სტატუსს.